아니, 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 카라티스트윈, 베니스코리스트윈, 트윈스트, 아니야 사사베구사크네스. 민다 트와이스 롬 키미스 콤포시 가마조블리 엑시모사우리아. 저희 가모비치네 테세티 이니시아티바 롬 카락즈우디스 무니시팔리티스 메리아스탄 에르타 다구질도베비나 에스 바쇼비 비나이단 에세니 아리안 스토레 즈우디디스 모모발리 다 즈우디디스 드레스 파크티우랏 마타 사칼레스 저희 카락키 즈우디디 მერმა მიიღო მაშინათ ეს ინიციატივა და ჩვენთან ერთად დღეს ფასიანი საჩუქრები გადასცა ამ წარმატებულ მოსწავლეებს. ეს იყო 6 მოსწავლე მეორე საჯარო სკოლის და ორი მასწავლებელი. ასევე დღეს დაჯილდოვდა ზუგდიდის პრინცმერად სახელობის ქართო-ფრანგული კოლეჯის ფრანგული ენის მასწავლებელი ქალბატონი მედია ჭაჭუა. მარია ბულიას მესამე ადგილისთვის ჩვენ სწორედ დღეს ჩაუყარეთ საფუძველი იმას, რომ ყოველი წარმატებული მოსწავლე ჩვენი ქალაქის საჯარო სკოლებიდან და კერძო სკოლებიდან ჩვენ წავახალისოთ, რომ მათ ქონდეთ სტიმული და არა მარტო მათ, არამედ მათ გვერდით მეგობარს, კლასელს, სკოლებს, რომ იცოდნენ, რომ მათი ცოდნა, მიუხედავად იმისა, რომ მათშია ეს ცოდნა და სხვას არ აძლევენ, დაფასება აქვს ამ ცოდნას და სორეთ ციგნისადმი ინტერესი, საგნისადმი ინტერესი ჩვენ ამით გავუღვიოთ ბავშვებს. წარმატებით გისურვებთ, უმესმადლობა. დასკვნით ტურში საქართველოს მასშტაბით მეორე ადგილი დაიკავა ერთმა ჯგუფმა, მეორე ჯგუფმა კი მესამე ადგილი. ეს იყო უდიდესი წარმატება, ამას მოყვა შემდეგ მათი გამგზავრება პოლონეთში და 2015 წლის ნოემბერში პოლონეთში იყვნენ ბავშვები კონკურსის შედეგად. გამარჯვებული, ერთი ხუთ წავაგეთ პირველ ადგილს. აი და მე მინდა მოგილოცოთ